Adre amadgilas ჭაობი იყო, გამოუსადეგარი ტერიტორია, როგორც ბიძინა ივანიშვილს ჩვევია, ეს ადგილიც, ისევე როგორც დენდროლოგიური პარკის ჭაობიანი ტერიტორია, ულამაზეს ადგილად გადააქცია. Ადგილად, სადაც ცოდნა ქმნის მომავალს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროექტის პრეზენტაცია 2016 წელს გაიმართა. Უნივერსიტეტის დაარსების და ქუთაისისთვის საუნივერსიტეტო ქალაქის ფუნქციის მინიჭების იდეა ბიძინა ივანიშვილს და მის მეუღლეს ეკატერინა ხვედელიძეს ეკუთვნის. Ეს იქნება საერთაშორისო უნივერსიტეტი და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ძალიან ვერ უცხოელი მომდევნებს ამავდროულად ქუთაისში სწავლის მიღებას. Ის დონე რაც ექნება ამ უნივერსიტეტს რომელსაც ჩვენ მოახერხებთ აუცილებლად რომ დავიჭიროთ უფრო სერიოზული ფერმებიდან ევროპიდანაც შეიძლება ჩამოვიდეს სტუდენტების სწავლის მისაღებად. Არ არის პოლიტიკური პროექტი, ეს იყო გულწრფელი სურვილი ჩვენი ოჯახის რომ შეგვექნა ისეთი მაღალი ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, რომელიც რეალურად მიცემს ახალგაზრდებს განათლების, ახალი ტიპის განათლების მიღების საშუალებას. Რამდენიმე წლის წინ ძნელად წარმოსადგენი იყო, რომ ჭაობზე საუნივერსიტეტო კომპლექსი აშენდებოდა. Თუმცა ქუთაისის უნივერსიტეტი უკვე ორი წელია სტუდენტების მიღებას და მათთვის მაღალი დონის ცოდნის მინიჭებას განაგრძობს. კომპიუტერული მეცნიერებები, ინფორმაციული ტექნოლოგიები, ფიზიკა, მათემატიკა და მენეჯმენტი. Ამ ფაკულტეტებზე დღეს უნივერსიტეტში 700 წარმატებული სტუდენტი სწავლობს. Ამ შემოდგომაზე ქუთაის საერთაშორისო უნივერსიტეტში ჩვენ მესამე სემესტრში ვართ. Ქვავს პირველ კურსელი და მეორეს კურსელი სტუდენტები. Ჩვენთან ყველა პროგრამა ძალიან პოპულარულია, თუმცა ყველაზე დიდი კონკურსი კომპიუტერული მეცნიერების პროგრამაზეა. Ჩვენ ახალგაზრდებს ვთავაზობთ საერთაშორისო საგანმანათლებლო სივრცეს, რაც ერთის მხრივ გულისხმობს, რომ პროფესორები, რომლებიც მათ ასწავლიან, არიან როგორც დარგის სამყარო სპეციალისტები საქართველოდან, ასევე უცხოეთიდან. Pandemiis მიუხედავად, უკვე ამ სემესტრში მოხერხდა, რომ 7 პროფესორი, უცხოელი პროფესორი ჩამოვიდა და კამპუსზე საშუალება ჰქონდათ, რომ სტუდენტებისთვის ესწავლებიათ. Last year. ქუთაისის უნივერსიტეტში უკვე მეორე წელია ვასწავლი. Აქ სწავლა საკმაოდ რთულია. ახალგაზრდები ყოველთვის სათანადოდ უნდა იყვნენ მომზადებულები, რომ არ ჩამორჩნენ პროგრამას. Თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სტუდენტები ძალიან ჭკვიანები, აქტიურები და მონდომებულები არიან. Ამ უნივერსიტეტის სტუდენტებს დიდი მომავალი აქვთ. Უნივერსიტეტში მოქმედებს სტუდენტური გრანტების ფონდი, რომლის საშუალებითაც აბიტურიენტებს შეუძლიათ მოიპოვონ როგორც სასწავლო, ისე საცხოვრებელი გრანტი. Ასევე წარჩინებული სტუდენტებისთვის გათვალისწინებულია სხვადასხვა სასტიპენდიო და გაცვლითი პროგრამები. Რამდენიმე დღეში ქუთაისის უნივერსიტეტის წარმატებული 15 სტუდენტი გაცვლითი პროგრამით გერმანიის უნივერსიტეტებში გაივლიან რამდენიმე კვირიან კურსებს. მივდივარ 15 სტუდენტი გერმანიაში. Ludwig Maximilianis Universitetში და მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტში, იმისთვის რომ აი გარკვეული გამოცდილება მივიღოთ, იქ ახალ სტუდენტებთან ერთად პროექტები გავაკეთოთ და რაც ჩემთვის ყველაზე მთავარია, მექნება საშუალება რომ იმ უნივერსიტეტებში ნებისმიერ ლექციას დავესწრო ორი კვირის განმავლობაში და მივიღო გამოცდილება და ეს რა თქმა უნდა დაგვეხმარება მომავალში სწავლა საათ და როგორ გავაგრძელოთ ამის გარკვევაში. Გარდა უმაღლესი დონის სწავლებისა, ქუთაისის უნივერსიტეტში კამპუსიც ფუნქციონირებს. სტუდენტური საცხოვრებლების სტუდიოს ტიპის ოთახები საძინებლითა და საკუთარი სველი წერტილებით, ბიბლიოთეკა, კაფეტერია, სპორტული ინფრასტრუქტურა და გასართობი სივრცეები. Ეს არის უნივერსიტეტი, სადაც ჩვენ ახალგაზრდებს გვაქვს შესაძლებლობა, რომ უცხოელ და მაღალკვალიფიკაციურ ქართველ ლექტორებთან ჰქონდეს უშუალო კონტაქტი. Ეს არის ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ევროპული განათლება საქართველოში. Არის ადგილი, სადაც ყოველგვარი გარემო არის შექმნილი, რომ უნივერსიტეტის სტუდენტმა გამოვლინოს თავისი თავი საუკეთესოდ. Ეს არის ადგილი, სადაც ჩვენ სტუდენტებს შეგვიძლია ჰქონდეს მაქსიმალურად კომფორტული გარემო სასწავლებლად. ასევე ჰქონდეს საუკეთესო სტუდენტური ცხოვრება. Რამდენიმე წელიწადში ფუნქციონირებას დაიწყებს ადრონული თერაპიის ცენტრი, უნივერსიტეტის ერთ-ერთი მთავარი სამეცნიერო მიმართულება, რომელიც სიმსივნით დაავადებული ადამიანების ინოვაციური მეთოდებით მკურნალობას გულისხმობს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი 153 ჰექტარზე ეკოლოგიურად სუფთა გარემოში მდებარეობს. აქედან 80 ჰექტარი უკავია ენდემური ჯიშებით გაშენებულ ტყის მასივს. მსოფლიოს მასშტაბით მეხუთე საუნივერსიტეტო ქალაქის მშენებლობისთვის ბიძინა ივანიშვილის ოჯახმა 1 მილიარდი ევრო გაიღო.